მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო, იმიტომ რომ ისე თემაზე ვისაუბრებთ, რომელ თემაზედაც ძალიან კარგად გასცემს პასუხს აი ეს კონკრეტულად ეს ტარო. Ანუ პერიოდები, რა მიდის წარსულში, რა მოდის მომავლიდან, გამოწვევები, რა სითხოვს სამყარო თქვენგან, რა სითხოვს სიტუაცია თქვენგან და აგრეთვე ის წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. მოდით ნახოთ, შევეგიხოთ. რა მოაქვს მომავალს თქვენთვის, რა ახალი პერიოდი იწყება თქვენს ცხოვრებაში? აი ასე ვთქვათ, რა ახალი პერიოდი იწყება თქვენს ცხოვრებაში? როგორი პერიოდი იქნება ეს? როგორ ხედავს ტარო აი ამ ახალ მომავალ რაღაც სიტუაციებს, მოვლენებს, ასპექტებს და ასე შემდეგ. თუნდაც ადამიანებს, როგორი ადამიანები შემოვლენ თქვენ ცხოვრებაში? თქვენთვის იშლება წრიული ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, დაწნარდით, დამშვიდდით. ტაროს გაშლა არის ერთგვარი რელაქსი. განეწყვეთ პოზიტიურად, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ თქვენს განწყობას, ადამიანის განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორც გამეწყობით მომავლის მიმართ, ისეთი რამეები მოხდება, ისეთი სიტუაციები მოხდება, ისეთი ხვალინდელი დღე გვექნება. ნახოთ თქვენი, ასე ვთქვათ, თქვენი მოლოდინი, თქვენი მოლოდინები მომავლიდან. მომავლის თქვენი მოლოდინი. ნახოთ, როგორ გესახებათ თქვენი მოლოდინიება, თქვენი მომავალი როგორ გესახებათ, შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენს ცხოვრებას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. როგორ გესახებათ მოლოდინს, მომავალი, ნახეთ? თქვენ გესახებათ მომავალი აი ესეთნაირად. ეხლანდელი მოვლენები, რაც მიმდინარეობს თქვენ ცხოვრებაში, გაძლევთ იმის ფანტაზიის კი არა და იმის ფიქრის საშუალებას, რომ თქვენ ცხოვრებაში დადგეს აი ეს ბედნიერი მომენტი. ეს არის საკურთხეველი. საკურთხეველი, დაოჯახება, დაქორწინება. ვნახოთ, შევხედოთ, კი ბატონო, ნახეთ, მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი ამოვიდა, სიუხვე, ბედნიერება. ქალბატონი, რომელსაც ყველაფერი აქვს გარდა პირადი ურთიერთობისა და ეს პირადი ურთიერთობაც მოწესრიგდება, იმიტომ რომ აქ ჩანს საკურთხეველი. აბა ვნახოთ პირადი ცხოვრების მოწესრიგება, როგორ ხედავს პირად ცხოვრებას. აქ ჩანს ხუთიანის კვერთხები, თუმცა რაღაც ისეთი საკუთარ თავს ეწინააღმდეგებით. საკუთარ თავს ეწინააღმდეგებით ბეთთან დაკავშირებით, კარებს არ უღებთ ბეთს, თუ რაღაცაშია საქმე, ხო, ეწინააღმდეგებით რაღაცას. საკუთარ თავს ეკითხებით, გადავდგა თუ არა ნაბიჯი, გადავდგა თუ არა ნაბიჯი, რაღაც აი ესე. მოდით ნახოთ თქვენი გადადგმული ნაბიჯი, როგორ ხედავს თქვენ ნაბიჯს სამყარო. აბა ვნახოთ თქვენი გადასადგმელი ნაბიჯი. მე მგონი ხედავთ, რომ დაუგეგმავათ, ვიღებ არკანებს და არაფერს არ ვგეგმავ წინასწარ. თქვენი ნაბიჯები. თქვენ აქ ამოვიდა ისეთი პოზიცია, რაც წავიდა წარსულში. წარსულშია უკვე ეს. წარსულში არის ყველანაირი დაბრკოლება, ყველანაირი უსიამოვნება, რაც კი ქონდათ თქვენ. და ეხლა არის გასუფთავებული. აწყოს როგორ ხედავს? თქვენს აწყოს როგორ ხედავს, შევხედოთ. აწყოს ხედავთ აი ასეთნაირად, ნახეთ, ეს ამოვიდა. არგანი, ძალიან ისეთი ბრიყვი ადამიანი, მე არ ვამბობ თქვენ ბრიყვი იყოთ, მაგრამ საერთოდ ზოგადად ეს ადამიანი სამყაროსთვის ძალიან მისაღებია. ძალიან, იმიტომ რომ სუფთა სულის ადამიანია, გესმით? სუფთა სული, სუფთა ნაბიჯებს დგავს. ისე ექცევა ადამიანს, როგორც თვითონ უნდა რომ მოექცნენ. იმას ხედავს ადამიანებში, რაც თვითონ უნდა რომ დაინახოს. აი ასეთი ადამიანი ხართ თქვენ. ვნახოთ ასეთი ადამიანისთვის როგორი მომავალი მზადდება. შევეკითხოთ. ამას შეხედეთ მზე.
ეს არის ყველაზე ბედნიერი არგანი ტაროში. Თქვენთვის, აი ამ სუფთასული ადამიანის, სუფთასულის ადამიანისთვის მზადდება აი ესეთი მომავალი, ბედნიერება. Დღეს თუ თქვენ თავს ვერ გრძნობთ, მაინც კმაყოფილად. Თქვენ აუცილებლად გელოდებათ მომავალში ისეთი სიტუაცია, რომელიც იქნება მატერიალურად, პირად ურთიერთობაშიც კიდევ კმაყოფილება და აი ყველა დონეზე, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული და მაინც განსაკუთრებით უფრო ფინანსებთან დაკავშირებით. Ზოგადად რომ გადავხედო, აწითლებულია კარტი. Აწითლებული, წითელი ნიშნავს ну энергия мхнеоба დიდი სურვილი დიდი სურვილი რომ მიზანს მიაღწიოთ კი ბატონო ეხლა ვნახოთ ჩვენ დავსვათ ასეთი შეკითხვა პიროვნებები როგორი ადამიანები მოდიან მომავლიდან თქვენ ცხოვრებაში როგორი ადამიანები მოდიან წარმატებული ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წარმატებულ ადამიანთან მეგობრობას, თანამშრომლობას, ამხანაგობას, სიახლოვეს საუბარს, გესმით, იმიტომ რომ მას მიოველი აქვს ისეთი, გესმით, აი ამხრივ უმართლებს ამ ადამიანს, ამხრივ არის მისკენ აი ეს არხები, წარმატების არხები უფრო კარგად მუშაობენ, გესმით, და თქვენთვისაც კარგია ასეთ ადამიანთან კონტაქტი. ნახეთ, ჩანს 4-იანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები ეს არის წარმატება. მიღწევა რაღაც ჩანაფიქრის. ნახეთ, დიდი ბედნიერება ჩანს. დიდი სიხარული ჩანს, დიდი ოჯახური ბედნიერება. თქვენს ბედნიერებას იზიარებენ სხვა ადამიანებიც. უკან დაძარი ჩანს. აბა ვნახოთ კონკრეტული პიროვნება, რომელიც თქვენ ყავთ გვერდით დღეს. როგორ ხედავთ თქვენ მომავალში? Нахота ба როგორ ხედავთ თქვენ მომავალში კონკრეტული პიროვნება აქ ჩანს ესეთი ადგილი აი ამ წრიულ ტაროზე სადაც სამყარო რასაც გიჩვენებთ გამოწვევა ანუ რას გირჩევთ ტარო რომ წარსულიდან გამოხვიდეთ წარსულზე ნუ გეფიქრებათ თქვენგან არის გასული ადამიანი და სულ მასზე ფიქრობთ გავიდა, რას ვიზავთ ახლა? არ უნდა ალბათ. ასე ურჩევნია, თავისუფლად ურჩევნია. მოდით შევეკითხოთ, რამდენად ბედნიერი იქნებით პირად ურთიერთობაში, მომავალში. თქვენ უფრო დამკვირვებელი ხართ, იცით, აკვირდებით სიტუაციას. აკვირდებით, როგორ იქნება, რა იქნება, არ ჩქარობთ, თითქოს სტაგნაციური სიტუაცია ჩანს აი აქ. უფრო ფინანსური საკითხი გაფიქრებთ. კარგით, ნახოთ, აბა, ეხლა როგორი შეკითხვა დავსვა. ზოგადად თქვენს მომავალს როგორ ხედავს? მაგალითად, ერთ წელზე. ერთი წლის ვადაში. თქვენი მომავალი. ერთი წლის ვადაში თქვენი მომავალი, აბა, ნახოთ. ერთი წლის ვადაში თქვენი მომავალი, აბა შევხედოთ როგორ ჩანს. ხო, ესე იგი გავჩერდი ამ შეკითხვაზე. მომავლიდან რას იკეთები მოდის? ნახეთ. Ვინც არის დასაოჯახებელი? ვინც არის დასაოჯახებელი? აი ასეთი გამოწვევა სამყაროდან, რომ ესე იგი თქვენკენ მოდის აი ეს ადამიანი სურვილით. ნახოთ, მაინტერესებს ერთი მისი განწყობა, რამდენად კეთილსასურველია ეს ვარიანტი თქვენთვის. რამდენად კეთილსასურველია? იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ სიფთხილე უნდა გამოიჩინოთ აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომელიც მომავლიდან მოდის. არიჩქაროთ მასთან ურთიერთობის გაბმა,
Mitor masaks ragats ai akise chans rom imdenat didi survili ekneba tkventan urtiertobis damqarebis rom shelba usiamounebas usiamounebas shegamtkhviot. Chota problematuri pirovneba, problematuri. Ho, amas shemdeg moqveba aseti situatsia. Gzebs ezebt, ragats gamosavals ezebt ai am situatsias razats moqveba. Da, კიდევ კარგი რომ ყველაფერი სამშვიდობოს გადის. Სამშვიდობოს და ეს თქვენი სიხარული ჩანს, რომ ყველაფერი მშვიდობიანად იქნება. Ნახოთ აბა კიდევ დავაზუსტოთ. Კი ბატონო, მომავალში თქვენთვის იქნება ისეთი სიტუაციები, ისეთი ასპექტები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. იქნება შემოტევები ენერგეტიკული ქანქარების, ეგრეთ წოდებული დემონების. Romelta ankesida cheilba tsam moegot. Amisgan aravin arvart dazgouli. Cheilba es mets damemartos da cheilba tkvens. Amitom gaptkhildit. Dit sikharuls moqveba ragatsnerat titkos dasusteba, itsit, rom ragatsa siptkhilis mimart uke agar kharti, ai ragats gasa musaptkhilebeli situatsiis mimart, rotsa adamiat zalyan ukharia, musaptkhilebeli ragatsis mimart chota adunebs uratqebas. Ai am dros Andros შემოდის აი რა რაღაც უარყოფითი ენერგიები. Ვნახოთ აბა ამ უარყოფით ენერგიებს როგორ აღწევთ თავს. Მე ვსაუბრობ სამომავლო მოვლენებზე, სამომავლო პერსპექტივებზე. Ეს უარყოფითი რაღაც მოვლენები დაკავშირებულია მამრობითი სქესის წარმომადგენელთან, სიმკაცრე, სიცივე, რაღაც მომთხოვნელობა ჩანს და ერთგვარი ენერგიების მიტაცება თქვენგან. Ეს არის სამომავლოდ. Რომ იცოდეთ. Მაგრამ ამას ყველაფერს კარგად გადალახავთ, მით უმეტეს ისინი გადალახავენ, ვინც უკვე იცის ეს ინფორმაცია. Თქვენ უკვე იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და ჩანს კიდევაც გამარჯვება. გამარჯვება მიზნის მიღწევა, ცალკე გახართ თქვენ ხონივრად, ენერგიულად, მტკიცედ და იყურებით წინ, საიდანაც მოდის წარმატება თქვენთვის და ბედნიერება. Ai unde gătuiți ის სამი არკანი, რომელზედაც უნდა გაფრთხილდეთ, რომელზედაც გეუნებოდით, რომ ai მოდის მეთქი თქვენგან მომავლიდან. Ფრთხილად იყავით უბრალოდ, ხო? Დიდ წარმატებას, დიდ სიხარულს შეიძლება მოყვეს ai ეს. Დემონის შემოჭრა. Მაგრამ ამას ყველაფერს მშვიდობიანად, ძალიან მშვიდობიანად გადალახავთ. Ღვთის მადლით, ღვთის შეწევნით, ახლოს დადეკით სამყაროსთან, ილოცეთ. Meditațiile ჩაატარეთ სამყაროსთან ახლოს დადექით და ყველაფერს დაძლევთ სამყარო ახლოს იქნება თქვენთან და დაგიცავთ რაც უფრო მოინდომებთ სამყაროსთან ახლოს დადგომას მით უფრო ახლოს იქნება სამყარო თქვენთან განსაცდელში და გექნებათ დაცვა მისგან როგორც ჯავშანი აი ასეთი კარგი დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო სამომავლო გეგმებზე და სამომავლო მოვლენებზე. Თქვენ ამ ინფორმაციით უკვე ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Სადაც არის სიხარული, იქ არის სევდაც, სადაც არის აღმავლობა, იქ არის დაღმავლობა და ეს არის ბუნებრივი მოვლენა, ეს არის ბუნებრივი პროცესი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი პროცესი, ენერგიები ცვლიან ერთმანეთს. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ გქონდეთ წვდომა ჩემს ვიდეოებზე. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რაც შეეხება Facebook-ს, ძველი Facebook-ი გაგვიტეხეს, როგორც უკვე რამდენჯერმე გამოვაცხადე ეს, გაგვიტეხეს, გადმოდით ახალ Facebook-ზე, გამომიგზავნეთ მეგობრობა, დაგიმატებთ ტაროს სამყარო. Და ტაროს გვერდი, ტაროს სამყარო და ტაროს გვერდი, აი ეს არის ჩვენი ახალი გვერდი. მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.